მაგისალმე ვიძიფასო თელმაყრდებლებო. როგორც თქვენ კარგად იცით, ჩვენ ვმუშობთ უკვე რამდენიმე წელი ამ სფეროში და ვცდილობთ რომ მოვიყვანოთ საქართველოში მაღალი ხარისხის პროდუქტი. Იმიტომ რომ ჩვენ სხვა გზა არ აქვს რომ სხვა პროდუქტი არ გაიყიდება. ათში და ბაზარზე, იმიტომ რომ აქაც ჩვენ გვაქვს ძალიან მაღალი კონკურენცია ჩვენი მეზობელ ქვეყნებიდან და რა თქმა უნდა, საერთოდ ლაპარაკი არ იქნება ექსპორტზე გატანაზე, თუ შესაბამისი პროდუქტი ჩვენ არ ვაწარმოებთ. Ჩვენ დავიწყეთ უკვე მეორე წელი თანამშრომლობით კომპანია კატლისთან, კომპანია რომელიც უკვე ალბათ 20 წელი მუშაობს საქართველოში, წარმოადგენს ლიდერ კომპანიებს, აი სხვადასხვა ქვეყნებიდან არის წარმოადგენელი ამ კომპანიების და აკეთებს ძალიან ბევრი სხვადასხვა სადემონსტრაციო ნაკვეთები, სადაც ნელგავს ახალი ტექნოლოგიები და მე მიხარია რომ ჩვენ მეორე წელი თანამშრომლობთ ამ კომპანიასთან და ერთად ნერგავთ ახალ ტექნოლოგიებს ჩვენ ბაზარზე. დღეს მინდა წარმოგიდგინოთ კომპანია, ერთ-ერთი კომპანია SAS, რომელიც კომპანია კატლისი წარმოადგენს საქართველოში. SAS ეს არის Sustainable Agro Solutions. და პროდუქტების ხაზი, რომელიც იყიდება საქართველოში, სახელით კოდა. ეს არის ახალი ტექნოლოგიის პროდუქტები, ეს არის მკვებავები, ამ პროდუქტის მეშვეობით ჩვენ შეგვიძლია არამარტო ავწიოთ ხარისხი საბლო პროდუქტის, არამედ გავხადოთ ჩვენი პროდუქტები ისეთი, რომ გაიყიდება აბსოლუტურად ყველგან. ეს არის ახალი ტექნოლოგიები და მოდით გავეცნოთ რა არის პროდუქტები, რას აკეთებენ და როგორ მუშაობენ. ჩვენი სტუმრები არის ისიგი ფრანცისკო პრატს, ეს არის კომპანიის წარმომადგენელი ევროპაში და შუა აზიაში და სპეციალისტი ედუარდო დიას, რომელიც ზუსტად გვეტყვის ძალიან ბევრი საინტერესო ინფორმაცია რამდენიმე კულტურებზე, რაზეც ჩვენ დღეს ვისაუბრებთ. Hello. მოგესალმებით. მოგესალმებით. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება საქართველოში. მოხარული ვარ, რომ გარდა იმისა, რომ ჩვენ ქვეყანაში სტუმრობთ, თქვენს პროდუქტებს გვაცნობთ, გვიზიარებთ ცოდნასა და გამოცდილებას. ჯერა, რომ თქვენი კომპანია თქვენი პრეპარატების დახმარებით დიდ საქმეს გააკეთებთ ჩვენ ქვეყნისთვის. მადლობა. ფრანცისკო, მოგიყვევით თქვენი კომპანიის შესახებ. საიდან ჩამოხვედით? ვიცი, რომ თქვენ ქალაქ ლედიდან ხართ, ედუარდი კი ქალაქ ბარსელონიდან. გთხოვთ, მოგიყვევით თქვენი კომპანიის შესახებ, შემდეგ კი გავაგრძელებთ საუბარს თქვენი გამოცდილების შესახებ და თუ რა საქმიანობთ. პირველ რიგში, მადლობას მოგახსენებ დაპატიჟებისთვის. ჩვენთვის აკოპტა დიდი პატივია. ჩვენი კომპანია, ეს კომპანიაა, რომელსაც ნიადაგის კორექტორების და ბიოსტიმულატორების წარმოებაში და ასევე ბეწვთა სისტემის, ყვავილისა და ნაყოფის განვითარებაში, ანუ ყველა იმ სტადიაში, რომელსაც მცენარე გადის, 32 წლიანი გამოცდილება აქვს. ასევე ვაწარმოებთ პროდუქტებს, რომლებიც მცენარეთა ბუნებრივ დაცვაზე, ანუ იმუნიტეტის გაძლიერებაზე მუშაობენ. ასევე ვაწარმოებთ ფოთლოვანი გამოკვების სასუქებს. ჩვენი ბაზა ესპანეთის ერთ-ერთ რეგიონში მდებარეობს, რომელიც ხილის წარმოებითაა ცნობილი. ყველაფერი, რასაც ვაწარმოებთ, 97 ქვეყანაში ექსპორტზე გადის. ერთი ფილიალი ბრაზილიაში, მეორე მექსიკაში და კიდევ ერთი ფილიალიც მალაიზიაში გვაქვს. ასევე ორი ოფისი კუბაზე გვაქვს, მეორე ჩინეთში. ამგვარად, ახლა რეგულარულად 97 ქვეყანაში პროდუქცია ექსპორტზე გაგვაქვს. წარმოიდგინეთ, აბსოლუტურად ყველა კლიმატურ პირობებში ნებისმიერ სასოფლო-სამეურნეო კულტურებთან ვმუშაობთ. რა თქმა უნდა, ვაკვირდებით კულტურათა განვითარებას სხვადასხვა კლიმატურ პირობებში და ვხვდებით, თუ რას საჭიროებს ესა თუ ის კულტურა. ამგვარად, ეს ნამდვილი გამოწვევაა ჩვენთვის. მაგრამ ამავდროულად დიდი პატივიც. უზიარებდეთ ცოდნას ქართველ ფერმერებს და ამასთან ერთად მათგან ცოდნას ვიღებდით. ეს ძალიან საინტერესოა. თქვენ ყიდით ჩინეთში. ძირითადად ჩინეთი ყიდის ყველგან.
აქ იმათვის მიყვიდა თქვენ შეძელით. ძალიან ბევრ რამეზე მეტყველებს. ეს დამაძაბუნებელი ბაზარია, ძალიან ძლიერი კონკურენტებით. მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ იქ ოფისი გვაქვს. ფრანცისკო, რა შემდგომარობს თქვენი ძირითადი სამუშაო საქართველოში? ძირითად რომელ კულტურებს აქცენტ ყურადღებას? პირველად საქართველოში 4 წლის წინ ჩამოვედი. ასე, 4 წლის წინ კარლისთან დავიწყეთ მუშაობა. მაშინ მე და ბატონი რობერტი დაუსხედით. გავაანალიზეთ ბაზარი და აღმოვაჩინეთ კულტურები, რომლებიც ძალიან მნიშვნელოვანი და საჭიროა საქართველოსთვის. რატომ? იმიტომ რომ ისინი ძალიან მომგებიანია ფერმერებისთვის. მათ მაღალი შემოსავლიანობა აქვთ. ასევე ეს კულტურებია, რომლებსაც მოთხოვნა მთელს მსოფლიოშია. მედიც მოთხოვნა შეთავაზებას აღემატება. ადამიანები უპირატესობას ანიჭებენ ადგილებს, სადაც ამ კულტურების მოყვანა შეიძლება. უფრო ზუსტად, საქართველოში ბევრ სასოფლო-სამეურნეო კულტურასთან მუშაობთ, მაგრამ ჩვენი ბოლო ვიზიტები მოცვის, ნუშის და კაკლის წარმოებლებს მიუძღვენით. ედუარდი შემდეგ განავრცობს ამ თემას. ახლა ეს კულტურები მიზნობრივია ჩვენთვის, რადგან შეგვიძლია დიდი ცოდნის გაზიარება ფერმერებთან. რა თქმა უნდა, ვაგრძელებ მუშაობას, მაგალითად ტომატებში, სიმინდში. მაგრამ კონკრეტულად ახლა საქართველოში დიდ პოტენციალს მოცვში, ნუშში და კაკალში ვხედავთ. ჩვენი ცოდნისა და გამოცდილების გაზიარების საშუალებით მნიშვნელოვნად შეგვიძლია ფერმერთა შემოსავალი გავზარდოთ. როგორ აფასებთ ჩვენი ქვეყნის პოტენციალს? ჩვენ სხვადასხვა კლიმატური პირობები და ნიადაგის ტიპები გაგვაჩნია. როგორ შეაფასებდით ჩვენს პოტენციალს? ნახეთ, ანალიზ მისი მოყვანის ადგილმდებარეობიდან ვიწყებთ. სწავლობ ნიადაგის თავისებურებებს, რადგან ბუნებრივია, ის პირობები, რაც ქუთაისშია, საფუძვლიანად განსხვავდება გორისგან ან ნებისმიერი სხვა რეგიონისგან. ასე რომ, ნამდვილად, ნიადაგები აქ სრულიად განსხვავებულია ერთმანეთისგან. მაგრამ თქვენ ნამდვილად ძალიან კარგი პირობები გაქვთ, თუ კი განვიხილავთ ცალკეულ რეგიონებს სხვადასხვა კულტურების მოყვანისთვის. რაც შეგვეხება ჩვენ პირადად, ფოკუსირება მოცვზე გავაკეთეთ. ფერმერებთან, რომლებიც ჩვენი მოვლის სისტემით სარგებლობენ, შეგვიძლია მოსავლიანობის 30%-იანი მატება შევამჩნიოთ. თქვენ შეგიძლიათ ქონდეთ კარგი მოსავალი, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ნიადაგის კარგი პირობები გაქვთ. ჩვენ კი ზუსტად ვიცით, როგორ მოვიყვანოთ პროდუქტი მჟავე ნიადაგის შემთხვევაში. რა გავაკეთოთ, როდესაც ტუტე ნიადაგია ან ნიადაგში არასაკმარისი ორგანული ნივთიერებაა? ჩვენი მიდგომა ასეთია. პირველ რიგში ვსწავლობთ რეგიონს, კლიმატურ პირობებს. შემდეგ ვსწავლობთ ძირითად პრობლემებს, რომლებსაც ფერმერი ხვდება. ეს შეიძლება იყოს ყვავილების ნაკლებობა, კულტურა არ იზრდებოდეს ან ფესვთა სისტემა არ ვითარდებოდეს. შემდეგ ზემოთ ჩამოთვლილზე დაყრდნობით ვიღებთ გადაწყვეტილებას, ვაძლევთ რეკომენდაციებს და ბოლო საფეხური ვიყენებთ ჩვენს მიდგომებს რეგიონის სხვადასხვა ნაწილებში, რომ დავრწმუნდეთ, რომ ჩვენი ცოდნა და გამოცდილება დადებით შედეგს იძლევა. ყოველ წელს რამდენიმე სატესტო ნაკვეთი გვაქვს. ისინი საკმაოდ დიდი ზომისაა, მდებარეობენ სხვადასხვა კლიმატურ პირობებში, ეკუთვნიან სხვადასხვა ფერმერებს. ამ ყველაფრის დამსახურებით შესაძლებლობა გვაქვს შევთავაზოთ სრულყოფილი სანდო მოვლა მოყვანის სისტემა, რომელიც წლიდან წლამდე გაზრდის მოსავლიანობას. შემიძლია ზოგიერთი მონაცემები წარმოგიდგინოთ, რომლებიც ნამდვილია. ქუთაისში არის ფერმერი, რომელმაც მოცვის მოსავალი 30%-ით გაზარდა. წარმოიდგინეთ, 30% ხომ ძალიან მნიშვნელოვანი რიცხვია. მაგრამ როდესაც ყურადღებით შევისწავლეთ არსებული მოსავალი, დავინახეთ, რომ პოტენციალი კიდევ უფრო დიდია და მოსავლიანობის გარდა კიდევ შეიძლება. ამიტომ, ახლა ჩვენთვის აუცილებელია მოსავლის გაზრდაზე ფოკუსირება. გამოცდილება გვიჩვენებს, რომ ყურადღება ნიადაგის პრეპარატებს უნდა მივაქციოთ. იმას, თუ რა ხდება ნიადაგში და ფესვთა სისტემაში. ამგვარად ფერმერები ნელ-ნელა მიხვდებიან, რომ ყველა პროცესი, რომელიც მცენარეში მიმდინარეობს, ფესვთა სისტემიდან იწყება. გვაქვს პროდუქტი იუნიბროდი, რომელიც ყვავილობას ერთგვაროვანს ხდის. ის ანალოგიურად ხილშიც მუშაობს, თუმცა ახლა მოცვებს საუბრობთ. ნამდვილად შესანიშნავი შედეგია, როდესაც ჯერ ყვავილობის ერთგვაროვნობას, ხოლო შემდეგ ერთგვაროვნება ნაყოფების ზომებშიც შეინიშნება. ამგვარად, ასეთი გაყიდვაზე ორიენტირებული წარმოება საშუალებას მოგცემს შემდეგ შევამციროთ ნაყოფების რაოდენობა მწვანე ოპერაციების მეშვეობით. დიახ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ნახეთ, ეს იმიტომ, რომ რაც უფრო ადრე მივიღებთ მზა ნაყოფებს, ვით უფრო მაღალ ფასად გავყიდით ბაზარზე.
Ამიტომ, ეს ოპერაციები ძალიან მნიშვნელოვანია. Როდესაც კარგ ყვავილობას ვიღებთ, ხვდებით, რომ ჩვენი მიზანია გავაკეთოთ ისე, რომ ეს ყვავილები გარანტირებულად გახდნენ ნაყოფები. Ხოლო ამის შემდეგ ჩვენი ამოცანაა გამოვიყენოთ ჩვენი ცოდნა და პროდუქტები, რომ ეს პოტენციური ნაყოფები მაქსიმალურად დიდ ნაყოფებად ვაქციოთ. Რამდენადაც ეს შესაძლებელია. Ჩვენ წარმოადგენთ განსაკუთრებულ ბიოსტიმულატორებს, რომლებიც აუმჯობესებენ პროდუქტის სავაჭრო ვიზუალს და ნაყოფის საბოლოო ზომას აყალიბებენ. Მეტიც, შეგვიძლია ვთქვათ, რომ მცენარე საერთოდ არ განიცდის სტრესს. Ამ დროს, სანამ ნაყოფები მსხვილდება, ჩვენ შეგვიძლია ბევრი კარგი პროდუქტი შევთავაზოთ ფერმერს. Კალიუმი, ბორი, ის რაც იდეალურ სავაჭრო ვიზუალს, წნიანობასა და შენახვადობას განაპირობებს მოსავლის კრეფის შემდეგ. ამას სწორი მოვლის და ნიადაგში მიმდინარე პროცესების შედეგად ვახცევთ. ასევე, ორგანული სასუქების მეშვეობით, ისეთების, როგორიცაა კოდა სალბერი, ეს კენგრის წარმოებაში ერთ-ერთი საკვანძო პრეპარატია, რადგან ის შეიცავს მაგნიუმს, კალციუმს, ბორსა და კობალტს, რაც უმარტივებს მცენარეს ელემენტთა შეთვისებას. ამავდროულად, ვასტიმულირებთ ფესვთა სისტემას, რადგან მოცვის ფესვთა სისტემა ძლიერი არაა. ისტორიულად, ეს მცენარე, მოცვი, ტყეში იზრდებოდა. Იქ, სადაც ბევრი სოკოა, მისი კვების სისტემა დარეგულირებული იყო. ეგრეთ წოდებული ნიადაგის ლოგისტიკა აწყობილი იყო. ფესვებს არ ჰქონდათ აქტიურობის საჭიროება, რადგან ტყეში ბევრი ხელისშემწყობი ფაქტორია. Ამიტომ, მისი ფესვები აქტიურობას არ საჭიროებენ. Ამ აზრს ბევრი ადამიანი იზიარებს. Როდესაც ფერმაში მოცვის მოყვანას ვწყვეთ, მცენარეს გენეტიკური პოტენციალის განვითარებისთვის უნდა ვუბიძგოთ. Ჯამში ეს ყველაფერი წარმატების გასაღებია, თუმცა ყურადღება თითოეულ დეტალს უნდა მივაქციოთ. Ჩვენს კომპანიას ახლა 25 პროდუქტზე მეტი აქვს, რომელიც საქართველოშია რეგისტრირებული. ეს საშუალებას გვაძლევს ერთი სავეგეტაციო ციკლის ყველა სტადია მოვიცვათ. საქართველოს ზოგიერთ რეგიონში ნამდვილად აქტიური მზე გაქვთ. Კარგია ერთი ისეთი პროდუქტი, რომელსაც ესტენოსი ქვია. ის იცავს ნაყოფებს მზის დამწრობებისგან. შეგვიძლია ეს ნამდვილად მაღალტექნოლოგიური სპეციალური პროდუქტი შემოგთავაზოთ, რომელიც ტემპერატურით გამოწვეული სტრესისგანაა. Იმისთვის, რომ დავეხმაროთ მცენარეს ასეთ სტრესულ პირობებში ზრდაში არ შეწყვიტოს. Ასევე ეს პროდუქტი ნიადაგის დამარილების წინააღმდეგ გამოიყენება. საქართველოს ზოგიერთ რეგიონში ნიადაგი ნამდვილად ზოგჯერ მაღალკარბონიზებულია. Ჩვენ გვაქვს სპეციალური პროდუქტი, კოდასალ პრემიუმი, რომელსაც ამას წარმატებით ებწვის. ეს პროდუქტია, რომელსაც მთელ მსოფლიოში ვყიდით. Აქ, როგორც უკვე ვთქვი, 25 პროდუქტი გვაქვს წარმოდგენილი. Ამიტომ, ნებისმიერი პრობლემის მოგვარება ნებისმიერი მცენარისთვის, ნებისმიერ პირობებში შეგვიძლია. მინდა რამოდენიმე სიტყვა დავამატო. Თუ კი ჩაურმავდებით იმ დეტალებს, რომლებზეც თქვენ ბოლო ორი წუთის განმავლობაში საუბრობთ. კი, რა თქმა უნდა. რამდენიმე დღე დაგჭირდება ალბათ. ძალიან ბევრი საინტერესო ინფორმაცია. მინდა ყურადღება ორ რამეს მივაქციო. Პირველ რიგში კარბონატები. საქართველოში არის ადგილები, სადაც კარბონატები 25%-ს აღემატება. ჩვენ სპერმერებს კი იქაც მოყავთ კენკრა. მე ჩნდება კითხვა, თუ რატომ იქნება პრობლემები. ამიტომ რომ კარბონატები 25%-ს აღემატება. კიდო კაი, რომ თქვენ ამ პრობლემას მოგვარება შეგიძლიათ. ახლა რაც შეეხება კალიუმს. ძირითადად კალიუმს pH-ში დაახლოებით 10-12-ია. შესაბამისად, მცენარე ძალიან დიდ სტრესს იღებს, როდესაც ამ პრეპარატს ფოთლიდან ვაცხოვრებს. აბსოლუტურად მართალი ბრძანდები. მაგალითად, გვაქვს პომიდორი. აქვს ყვავილი, აქვს ნაყოფი. დიახ, ერთი მხრივ კარგ ნაყოფს მივიღებთ, თუმცა სხვა ყვავილები შესაძლოა გაფუჭდეს. ეს ის ძირითადი პრობლემებია, რომლებსაც საქართველოში ყოველდღიურად ხედავთ. უნდა ხდებოდეთ, რომ გამოსავალი არსებობს. აი, ძვირფასო ფერმერებო, ვინც ახლა გვისმენთ და სულს მიიღოს კარგი შედეგი, ყურადღება მიაქციეთ არამატო პროდუქტებს, არამედ კომპანიის ფილოსოფიას. ვფიქრობ, თქვენი კომპანიისგან, კატლისისგან ფერმერი მიიღებს საუკეთესო ფილოსოფიას, რომელიც საჭიროა ჩვენ ქვეყნისთვის. Эдуард, ახლა თქვენი ჯერია. ჩვენ ვისაუბრეთ რამდენიმე მნიშვნელოვან საკითხზე. ახლა კი გსურს ვისაუბროთ ნუშზე, კაკალზე და მოცვზე. გთხოვთ, აგვიხსენეთ, რა მდგომარეობა ახლა საქართველოში. პირველ რიგში მინდა თქვენგან პასუხი მივიღო იმის შესახებ, თუ რა პოტენციალი გვაქვს. შეგვიძლია თუ არა ნუშთან მიმართებაში ესპანეთთან და კალიფორნიასთან კონკურირება. იცით, ზოგჯერ ადამიანები ამბობენ, მე საუკეთესო ბაღი მაქვს. ასეა სინამდვილეში? როდესაც ფრანცისკმა მითხრა, რომ მასთან ერთად შემიძლია საქართველოში ჩამოსვლა,
და ნუშთან დაკავშირებული სიტუაციის შესწავლა, რადგან საქართველოსთვის ეს ახალი კულტურაა, გამეკვირდა, რადგან დღესდღეობით ნუში და კაკალი კულტურებია, რომლებსაც სოფლიოში დიდი შემოსავალი მოაქვს. ადამიანები დიდი რაოდენობით ბაღებს რგავენ. ეს სექტორი იზრდება, ფართოვდება. Მაგალითად, ესპანეთში ყოველწლიურად 20,000 ჰექტარზე ნუშის პლანტაციებს ვაშენებთ. კალიფორნიაშიც იგივე ხდება. მესამე ადგილას ავსტრალიაა, სადაც ყოველწლიურად 7-8,000 ჰექტარი შენდება. Კიდევ ქვეყნების უზარმაზარი რიცხვია, რომლებიც პლანტაციებს უახლესი ტექნოლოგიების მიხედვით აშენებენ. საირიგაციო სისტემები, ტექნოლოგიები, ჯიშები, ტექნიკა, ყველაფერი უმაღლეს დონეზეა. Სიმართლე რომ გითხრათ, როდესაც ფრანცისკმა მითხრა, რომ ეს ახალი განვითარებადი სექტორია საქართველოში, გაკვირვებული ვიყავი, რადგან არასდროს აქამდე საქართველოზე არ მსმენია. ინფორმაციის მოგროვება დაიწყე საქართველოს შესახებ და გამოცდი, რადგან კლიმატი ნუშისთვის, ფისტისთვის და კაკლისთვის იდეალურია. შესაძლოა ზოგიერთი პრობლემა ყინვების გამო, თუმცა ეს საერთო პრობლემაა ბევრი ქვეყნისთვის, რომელიც ამ განეჩია. მიზეზი, რომლის გამო ჩამოვიდით საქართველოში, ეს აქაური მდგომარეობის შესწავლაა, რადგან სასის ძირითადი ფილოსოფია იმაში კი არ მდგომარეობს, რომ უბრალოდ გავყიდოთ, არამედ ავაწყოთ სანდო და გრძელვადიანი ბიზნესი. Სწორედ ამ მიზეზით, პირველ რიგში ყველაფერს ვსწავლობთ, რაც აქ ხდება. ეს ნიადაგი, კლიმატი, კულტურები, რომლებიც მოიყვანება და ზოგადად აბსოლუტურად ყველაფერია. ეს ძალიან კარგი სტრატეგია. Ბოლო დღეების განმავლობაში სხვადასხვა ფერმერებს ვესტუმრეთ, რომლებსაც მოცვი, ნუში, კაკალი და რაც შევეხება მე ექსპერტი ვარ ნუშის წარმოებაში. გაკვირვებული ვიყავი, რადგან ზოგიერთი პოზიტიური მომენტი შევნიშნე. ხალხს აქვს დარქვის სურვილი. ეს ასეთი მარტივი არაა, რადგან მოუწევ დიდი ფულის ინვესტირება ნერგებში, სარწყავ სისტემაში და კიდევ ბევრ სხვა რაღაცაში. ფულის ინვესტირება კი ყოველთვის დიდი ძალისხმევაა. მზე შესანიშნავია, კლიმატი არაჩვეულებრივი. საქართველოში ბევრი წყალია, რაც ძალიან კარგია. ნურს ბევრი სარწყავი და არა წვიმის წყალი სჭირდება. თუმცა ბევრი ისეთი რამ შევნიშნეთ, რაც არ მოგვეწონა. ბევრი ნუშს რგავს, ბევრი კი თხილს, მაგრამ არავინ აშენებს ნუშისთვის და კაკლისთვის საწარმოებს. ასევე გონია, რომ ეს სექტორი ცოტა არ იყოს, ძალიან სწრაფად იზრდება. ხალხს აქვს ფული, ისეთი ბევრს რგავენ, თუმცა არ ყოფნით ცოდნა ამ სფეროში. ბევრი შეცდომა შევნიშნეთ პლანტაციებში, რომლებიც უცოდინრობით იყო გამოწვეული. ზოგთან ამ შეცდომების გამოსწორება შეიძლება, ზოგთან კი არა. ძალიან სარისკო საქმეა, ძალიან ბევრი მოთამაშია ბაზარზე, დაწყებული ნერგების წარმოებლებით და სხვა კომპანიებით, რომლებიც ყიდიან თავიანთ მომსახურებას, პროდუქტს, იღებენ ამაში თანხას და აგრძელებენ რჩევების გაცემას. თუმცა ყველაფერი უშედეგოდ, არა ფერმერის სასარგებლოდ. გუშინ შევხვდით ფერმერს, რომელმაც ამერიკული ჯიშის ნუში დარგო, რომელიც ვერ იზრდება საქართველოში. ჩვენი კლიმატისთვის არა? ქართული კლიმატი მას საერთოდ არ უხდება. ამგვარად, ფერმერმა ძალიან ბევრი ფული დაკარგა და ეს დიდი უბედურებაა. ახლა რას აკეთებს? ნერგებს ცვლის თუ ბრძოლობს მაინც? რა თქმა უნდა, ხეები სხვა ჯიშით უნდა ჩაანაცვლოს. უნდა ჩაანაცვლოს? ურჩიეთ ამ ფერმერს რამე? მე მას ჩემი რჩევა მივეცი. ვუთხარი, რომ ძალიან მწუხვარ, მაგრამ ჯიშები არასწორადაა შერჩეული. და როგორი რეაქცია ჰქონდა? მან ეს იცოდა. ძალიან შეწუხებული სახე ჰქონდა. უკვე იცოდა, რომ ძალიან დიდი შეცდომა დაუშვა. დღეს კიდევ რამდენიმე პლანტაცია დავათვალიერეთ, რომლებიც დიდ კომპანიებს ეკუთვნით. მათ ასევე დიდი შეცდომები ჰქონდათ. შეცდომები გასვლაში. დიახ, აქ ეს შეცდომები ძალიან ხშირია. ავუხსენი რა უნდა მოიმოქმედონ. შესაძლოა მიიღონ კიდევაც ძალიან კარგი შედეგები და გაყიდიან პროდუქტს კარგ ფასად. თუმცა შესაძლოა ერთი წელიწადი დაკარგონ. დიდი კომპანიების შემთხვევაში, როდესაც დიდ ინვესტიციებს დებთ, აუცილებელია უახლოვეს მომავალში შეასწოროთ ყველა შეცდომა. სხვაობა წარმატებასა და წარუმატებლობას შორის ასეთია. თქვენ გაქვთ 20 წელი, სანამ ხე იზრდება, იმისთვის რომ ბიზნესი ააწყოს და მიიღოთ შემოსავალი. რაც უფრო მეტ შემოსავალს მიიღებთ, მით უკეთესი. თუმცა, ასეთი ტიპის შეცდომებს შეუძლიათ მნიშვნელოვნად შეამცირონ მთელი სისტემის შემოსავალი. საბოლოოდ, რა დავინახე? ძალიან ბევრი შესაძლებლობა. ეს ქვეყანა შესანიშნავი კლიმატური პირობებით. ბევრი ადამიანი მზადაა ფული ჩადოს, მაგრამ ამავდროულად აშკარად არ აქვს ცოდნა მცენარეთა მოვლაში, მენეჯმენტში,
სასუქებისა და ბიოსტიმულატორების გამოყენებაში. ეს კი ძალიან საჭიროა ფერმერებისთვის. გუშინ ფერმერებთან ჩავატარეთ სემინარი, სადაც მაქსიმალურად ვეცადეთ გაგვეზიარები და მათთვის ჩვენი ცოდნა ამ სასოფლო-სამეურნეო კულტურების შესახებ. Იმ პროდუქტებზეც კი ვერ მოვასწარით საუბარი, რომლებსაც ვთავაზობთ, იმიტომ რომ თუ ფერმერს წარმატების მიღწევა სურს, აბსოლუტურად ყველა დეტალში უნდა გაერკვიოს. Კიდევ ერთი კითხვა მინდა დაგიცვათ. Აქ შეიძლება შეიძლება იმის გაგება ფერმერისგან, რომ მას საუკეთესო შედეგი აქვს, თუმცა დაწმუნებული ვარ, რომ ესპანეთში ორ ან სულაც სამჯერ უკეთესი შედეგები გაქვთ. მიუხედავად ჩვენი ძალიან კარგი კლიმატური პირობებისა და ჯიშების, ფაქტია, რომ შედეგი ცუდია. Დიახ, თქვენ აღნიშნეთ, რომ ერთ-ერთი პრობლემა საქართველოში არასწორი გასვლაა. Კიდევ რას დაამატებდით? ყველაზე დიდი ნაკლი, რომელიც აქ ვნახე, მაგალითად, ნუშის ჯიშების შერჩევაა. თუ კი ჯიშს არასწორად აირჩევთ, ბევრ ფულს დაკარგავთ. ეს ბოსნეული არაა, ხეს 25 წლით რგავთ. ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებაა. ამიტომ, პირველ რიგში აუცილებელია სწორად შეარჩიოთ ჯიში. მაგალითად, ფერმერმა, რომელთანაც დღეს ძილით ვიყავით, აბსოლუტურად არასწორად დაირჩია ჯიშები. შემდეგ ჩნდება მართვის საკითხი. როგორ და როდის უნდა მოირწყას? ზოგი ადამიანი ფიქრობს, რომ წვიმა საკმარისია. რა თქმა უნდა, არაა საკმარისი. ის კიდევ ამბობს, რომ ხე იცოცხლებს მხოლოდ წვიმის ხარჯზე. Თუ კი გინდა დაწარმოოთ და შემოსავალი მიიღოთ, მაშინ როდესაც ინტენსიურ ტექნოლოგიებზე ვსაუბრობთ. Абсолютно цория. Ყველაფერია საჭირო. Сасуки, морцква, цори менеджменти. თქვენ ძალიან საინტერესო პროდუქტის სახელწოდებით Unibrod-ი ახსენეთ. მოგიყვევით მას შესახებ ვცლად. ვიცი რომ უკვე გამოსცადეთ ეს პროდუქტი საქართველოში. გაგვიზიარეთ შედეგები. სიმართლე რომ გითხრათ, საერთოდ მოულოდნელი შედეგები მივიღეთ. ვიცოდით რომ ეს პრეპარატი მსოფლიოს ბევრ კუთხეში კარგად მუშაობს, რადგან ეს შესანიშნავი პრეპარატია. თუმცა ის რაც საქართველოში ვნახეთ, ყველა მოლოდინს გადააჭარბა. შეუდარებელი შედეგები მივიღეთ. დავინახეთ, რომ ყველა მცენარე ერთდროულად ყვავილობდა. ყვავილობიდან ნაყოფებზე გადასვლა ერთდროულად მოხდა. ყველა ნაყოფი ერთი ზომის იყო, სავაჭრო ზომის. შესაბამისად, მოსავალიც ერთდროულად იკრიფება. ასე, მაგალითად, იქ, სადაც მცენარე არ იყო დამუშავებული, სხვაობა პირველსა და ბოლო დაკრეფას შორის 15 დღეა, რაც გართმევთ კონკურენტულ უპირატესობას. Და თქვენ ბაზარს გარეთ რჩებით. ანუ 15 დღის განმავლობაში მუშებს მოუწევთ მოსავლის კრეფა, რაც საჯებს ზდის. ზუსტად ასეა. მათ სულ უწევთ აღება, სანამ ყვავილობს მცენარე. ანუ რას ვხედავთ დაუმუშავებელი ბაღის ნაწილში? ტოტზე მზა ნაყოფები, დამწიფების ფაზაში მყოფი ნაყოფები და ჯერ კიდევ ყვავილებია. ბაღის დამუშავებულ ნაწილში კი ჩვენ შევძელით ერთგვაროვანი ყვავილობისთვის მიგვეღწია. ანუ მთლიანი ტოტი ერთნაირი ზომის ნაყოფებით იყო სავსე და ისინი ერთ სტადიაში იყვნენ. ეს ძალიან კარგია, რადგან თუ კი თქვენ ფერმერები ხართ, ცდილობთ მაღალი ფასი დაიჭიროთ, ეს თქვენი შემოსავლის პირველი შემადგენელია. მეორე შემადგენელი ხარჯების მინიმალიზაციაა. მაშასე, Unibrod-ი პირველი შემადგენლის პრობლემას აგვარებს, რადგან პროდუქციის რაოდენობას ვზრდით, რომელიც პირველი კრეფისთვის მწიფდება. მაშინ, როდესაც ბაზარზე ფასი მაღალია. ასე რომ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ახლა მეორე შემადგენელი. ყველა ნაყოფი ერთდროულად მწიფდება. მენეჯმენტი მარტივდება, რადგან პლანტაციაში ყველაფერი ერთდროულად ხდება. დანახარჯს აღარ საუბრობ. მაგალითად, როდესაც საჭიროა ფუნგიციდის შეტანა, გვიწევს რამდენიმე დღე ლოდინი, სანამ მოსავალს არ ავიღებთ. ასე კი უფრო მარტივად და ერთდროულად შევძლებთ ყველა ღონისძიების ჩატარებას. იგივე ხდება კაკალშიც. მერე ედუარდ შეუძლია უფრო დეტალურად მოყვეს ამის შესახებ. იქ ზოგი ხე სამტვერებელია, ზოგი კი მდედრობითი სქესის. ამიტომ არსებობს საჭიროება ერთდროულად იყვავილონ. Unibrod-ი სწორედ ამას აკეთებს. სანამ კაკალზე დავიწყებთ საუბარს, მინდა გთხოვოთ ყველაფერი ციფრების ენაზე გადაიყვანოთ. მაგალითად, რამდენად შეგვიძლია შევამციროთ ხარჯი მინდორში? მათ ხომ მოსავალს ორ კვირის განმავლობაში იღებენ? ასე სხვა შედეგებიც მაინტერესებს. აბსოლუტურად სწორია. მაგალითად, წელს ვხედავთ 30%-იან მოსავლის ზრდას. ეს იმის გათვალისწინებით, რომ სრულ ტექნოლოგიას არ ვიყენებთ, მხოლოდ ნაწილობრივად. შემდეგ, რაც უფრო საადრეოა მოსავალი, მით უფრო მაღალ ფასად იყიდება ის. კიდევ ერთი უპირატესობაა. რა თქმა უნდა, ასევე გვინდა ბაღში შესვლის რაოდენობა შევამციროთ. წარმოიდგინეთ, რომ ჰიპოთეტურად ფერმერს ადრე უწევდა კრეფა 10 ჯერ,
ახლა კი 4-5 შესვლაში შეიძლება მოითავოს ეს საქმე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ისა, რომ ამ ყველაფრის გაყიდვას ძვირად შეძლებს. და რა თქმა უნდა, აზის სწორ თამაშია. საქართველოში ყველა ოცნებობს ამაზე, რადგან ჩვენ ეგრეთ წოდებული ფანჯარა გვაქვს რუსულ ბაზარზე. როდესაც პროდუქტი რიგი ქვეყნებიდან თავდება, პოლონეთში და ბელორუსიაში კი ის ჯერ მზად არა. საქართველოს შეუძლია თავის პროდუქტის შეტანა მაღალ ფასად. თქვენ სულ რამდენიმე ლიტრი პრეპარატის გამოყენებით შეგიძლიათ გაიტანოთ თქვენი პროდუქტი ბაზარზე. დიმიტრი, თქვენ აბსოლუტურად სწორად თქვით. გაქვთ ფანჯანა, რომელშიც თუ ვერ მოხვდებით, ბაზარს გარეთ დარჩებით. ან შეგიძლიათ დარჩეთ ბაზარზე, მაგრამ შემოსავლის გარეშე. სწორია. ესპანეთში ანალოგიური სიტუაცია მარცხშია. ძალიან ძლიერები ვართ საადრეო წარმოებაში. ფერმერები სპეციალურად ირჩევენ ჯიშებს, რომლებიც ყვავილობას დეკემბერში იწყებენ. ზოგი დეკემბერში, ზოგი იანვარში, მაგრამ მაისისთვის ყვავილობას ყველა ასრულებს. იმიტომ არა, რომ არ შეგვიძლია ვაწარმოოთ. იმიტომ, რომ ჩვენი ფანჯარა იხურება. რატომ? იმიტომ, რომ ქვეყნებში, სადაც ჩვენ ვყიდით ამ დროისთვის თავიანთი პროდუქცია მოდის. იგივე ეხება მოცვსაც. ამგვარად, ჩვენ გვაქვს ყველა ტექნოლოგია, იმისთვის, რომ ხარისხის და საადრეო მოსავლის გარანტია გავცეთ. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი რამ. ჩვენი ტექნოლოგიებით ჩვენ ვახანგრძლივებთ პროდუქტის შენახვის დროს. ძალიან ეფექტურად ვიყენებთ სასუქებს. მაგალითად, ვაწვდით კალციუმს ასათვისად ძალიან მარტივ ფორმაში. სწორედ ესაა ტექნოლოგია, ფილოსოფია. და ცოდნა, აქ ყოველ წელს ჩამოვდივართ. წლის განმავლობაში მრავალჯერ. გვყავს სპეციალისტები, რომლებიც ჩამოდიან აქ და კარლისის სპეციალისტებთან ერთად დადიან ფერმერებთან. კარლისი ჩვენთვის იგივეა, რაც ჩვენი კომპანია. ოღონდ სხვა სახელწოდებით. იგივე ფილოსოფია გვაქვს, იგივე კულტურა. ამიტომ ნამდვილად ძალიან კომფორტულად გრძნობთ თავს. ამიტომ ჩამოდიან სპეციალისტები, ამოწმებენ, ატარებენ ტრენინგებს, სტუმრობენ ფერმერებს. იმიტომ რომ გვაქვს შესაძლებლობა გამოცდილება მუდმივად გავაზიაროთ. ნახეთ, ეს ჩემი 25 ჩამოსვლაა ბოლო 5 წლის განმავლობაში. იქნებ თქვენ უბრალოდ ჩვენი ღვინო მოგწონთ. დიახ, მე ძალიან მიყვარს თქვენი ღვინო. აი, რაში ყოფილა საქმე. ნახეთ, ამ ბიზნეს აზრი მხოლოდ მაშინ აქვს, თუ მას ცოდნით მიუდგები. ეს სპრინტი არაა, უფრო მარათონია. დიახ, დიახ, ეს სტრატეგია. ამიტომ გვინდა აქ ხშირად ჩამოვიდეთ. გავიზარდოთ, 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 მაგრამ აუცილებლად მყარი ფუნდამენტით. ამიტომ თითოეული კულტურისთვის ცალკე სპეციალისტი გვყავს. ჩვენს კომპანიაში 120 ადამიანი მუშაობს, 25 სხვადასხვა ეროვნების. ამიტომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, რა ხდება მსოფლიოში და პრობლემისას რით შეგვიძლია დავეხმაროთ. ყველა შეუძლია ერთი ან მეორე პროდუქტის გაყიდვა. ფასდაკლებების გაკეთება. უნდა ხვდებოდეთ, რომ ფერმერმა საბოლოოდ შემოსავალი უნდა მიიღოს. თუ კი ფერმერ შემოსავალი არ აქვს, ესე იგი ყველაფერი ამაოდ იყო. მხოლოდ იმ შემთხვევაში ყველა მოგებაშია, მაგრამ ამისთვის ცოდნა უნდა ხვდებოდეთ, რითი იწყება ყველაფერი. ყველაფრის დასაწყისი კი ფერმერის შემოსავალია. აბსოლუტურად სწორია. მთელი ბიზნესი დაფუძნებულია ფერმერის შემოსავალზე. სხვა შემთხვევაში შეგიძლიათ ბიზნესი ერთი წელი აწარმოოთ, მაგრამ ეს ბიზნესი არაა, პროპაგანდაა. კი, რა თქმა უნდა. ახლა კაკალსაც შეეხება. უნიფორმა კარგი შედეგი გამოიღო კაკალზე. რატომ? ნახეთ, კაკალს ასეთი თავისებურება აქვს, რომ ყველა ხეს, როგორც მდედრობითი, ასევე მამრობითი სქესის ყვავილები აქვს. მაგრამ როგორც წესი, ისინი სხვადასხვა დროს ყვავიან. ანუ ერთსა და იმავე ხეზე მამრობითი სქესის ყვავილებს არ შეუძლიათ მდედრობითი სქესის ყვავილების განაყოფიერება. ეს არის სწორედ იმის ფიზესი, თუ რატომ ვიყენებთ პოლინატორებს, ანუ სამტვერებლებს. პოლინატორებიც ნუშის ხეებია, მაგრამ მათი მამრობითი სქესის ყვავილები მაშინ ყვავიან, რაც ძირითადი ხეების მასის მდედრობითი სქესის ყვავილები. პრობლემა იმაშია, რომ მდედრობითი სქესის სასიცოცხლო ციკლი ძალიან მოკლეა. ეს იმას ნიშნავს, რომ რომელიღაცა გზით უნდა შევაჩვაროთ მამრობითი და მდედრობითი სქესის ყვავილები. მაშინ, როდესაც იუნიბროდს ვიყენებთ, პლანტაციის ყველა მდედრობითი სქესის ყვავილი და მამრობითი სქესის პოლინატორები ერთდროულად ყვავილობენ. ამგვარად, მოსავლიანობას 30-40%-ით იმის ხარჯზე ვზრდით, რომ შევძელით მდედრობითი და მამრობითი სქესის ყვავილობა ერთდროული გამხდარიყო. აი რისთვის გვჭირდება იუნიბროდი. ოკეი. ფანტასტიკური პროდუქტია. მაგრამ რა არის შიგნით? რაშია საიდუმლო? ნაწილობრივ საიდუმლოა. სინამდვილეში ეს უბრალოდ პროდუქციაა, რომელიც მცენარესთან ფიზიოლოგიურ დონეზე მუშაობს. აქ არანაირი ჯადოქრობა არაა. უბრალოდ ცოდნა მცენარეთა ფიზიოლოგიის შესახებ. დიახ,
ეს მთავარია. Ამ პროდუქტით იგივეს ვაკეთებთ, რაც მცენარეში ისედაც ხდება. Მცენარეს იგივე ოსმოლიტებს, პეპტიდებს ვაძლევთ, რომლებსაც ისინი ბუნებიდან ისედაც იღებენ. Ჩვენ უბრალოდ ვაჩქარებთ პროცესს, ამაშია საიდუმლო. Ერთი რამ მინდა აღვნიშნო. Ყველა ჩვენი პროდუქტი იშლება და არტოვებს კვალს მცენარის ნაყოფზე. Ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ფერმერებს შეუძლიათ გამოიყენონ ჩვენი პროდუქტები უპრობლემოდ და არ შეუშინდნენ იმას, რომ ნაყოფში რაიმე დარჩება. Როგორც მივხვდი, ყველა პროდუქტი ორგანულია. Აბსოლუტურად სწორია. Ყველა პროდუქტი უმაღლესი ხარისხისაა. ეს საკმაოდ ხშირი კითხვაა, რადგან ადამიანები პესტიციდებს იყენებენ. Იმიტომ რომ მიჩვეულნი არიან პესტიციდებს, ეს კი ორგანული პროდუქცია. ეს ძალიან კარგად მესმის. არანაირი ზიანი არ მოაქვთ. ყველაფერი სუფთად კეთდება. ფრანცისკო, ჩვენ არ შეგვიძლია ყველა საკითხი ერთ გადაცემაში განვიხილოთ. რა თქმა უნდა. რაიმე ჩვენი შემდეგი გადაცემებისთვის უნდა მოიტოვოთ. რა თქმა უნდა. Ჩვენი მომავალი ვიზიტებისთვის. დამიჯერეთ, თქვენ ვერ წარმოიდგენთ, როგორ ძალიან დაგელოდებით მე და ჩვენი ფერმერები. დღეს სასიამოვნო ამის მოსმენა. Მე ძალიან მინდა მადლობა გადაგიხადოთ, რადგან ძალიან საინტერესო იყო. Თქვენი ფილოსოფია და მიღწევები ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. რადგან იგივე ფილოსოფია და იგივე იდეები გვაქვს. თქვენი ცოდნისა და გამოცდილების გარეშე ვერ მივიღებთ მაღალი ხარისხის პროდუქტს. და როგორც თქვენ თქვით, ყველაზე მნიშვნელოვანი ფერმერის მოგება. აბსოლუტურად სწორია. კარგი პროდუქტის, ტექნოლოგიების და ფილოსოფიის გარეშე ამას ვერასდროს მივახცეთ. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ თქვენთან ერთად, კატლისთან ერთად, რომელიც თქვენი ოფიციალური დისტრიბუტორია საქართველოში, ჩვენ ბევრს მივახცეთ სამომავლოდ. ახლაც ვახცეთ, მაგრამ სამომავლოდ კიდევ უფრო მეტს. აბსოლუტურად სწორია. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. მე მგონი დღეს იყო ძალიან საინტერესო გადაცემა. ჩვენ გავიგეთ, რომ არსებობს ძალიან დიდი კომპანიები, ნუ კიდევ ერთხელ გავიგეთ, რომ ეს არ არის მარტო ეს პესტიციდების გამოყენება, აქ არის კიდე ახალი ტექნოლოგიები, რომლებიც ჩვენ მოგცემს მომავალში პესტიციდების შემცირება, ამ ორგანიკული პროდუქტების გაზრდა და შესაბამისად ჩვენ მივიღეთ უმაღლესი ხარისხის პროდუქცია, რომელიც იქნება კონკურენტუნარიანი ამ თემ სოფლიოში. მე კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაუხადო კომპანია SAS, კომპანია კატლის. კატლისი არის ამ კომპანიის დისტრიბუტორი საქართველოში. ჩვენ უკვე როგორც გითხარით, თანამშრომლობთ უკვე მეორე წელი და ვაჩვენეთ უკვე ძალიან ბევრი საინტერესო ინფორმაცია და ეს როგორც მე ვხედავ, ეს არის მარტო დასაწყისი და კიდევ ძალიან ბევრი საინტერესო რა გველოდება ჩვენ წინ. დიდი მადლობა და მოვალ შეხვედრამდე.